იმდენად მაღალი რისკია ამ ინსტიტუტების ამოქმედების შემდეგ რეალურად რომ ის ვერ ამართლებს იმ მოლოდინს რაც ქონდა რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე აღარც არის ინსტიტუტი სადაც დიდხანს მუშაობდა და ამის ბევრი მაგალითი შეგვიძლია დღესაც მოვიყვანოთ. მოდი თავარი არგუმენტები ვთქვათ რომელიც აი ამ მოსაზრებას ოპონირებას უწევს ახლა რაზეც თქვენი სტუმარიც საუბრობთ. პირველი, ხელმისაწვდომი ვერ გახდება თუნდაც იმ მარტივი ბიზნესის გამო, თქვენ თავადაც ბრძანეთ შესავალში თია რომ ეს საჯულთა ინსტიტუტი შეეხება მხოლოდ ერთ მუხს. 2012 წლის ოქტომბრამდე ეს იქნება მხოლოდ 119 მუხლი, ანუ განზრახკვლობა დაუნძებელ გარემოებში. ყველა საქმე ბუნებრივია ამ მუხლით არ შედის და უმრავლესი საქმეები შედის სწორედ სხვადასხვა მუხლით. ეს ერთი არგუმენტი რომ ვერ იქნება ეს ხელმისაწვდომ სასამართლოს სამართლიან სასამართლოს ვერ გახდეს, თუნდაც ყველა საქმე რომელიც 119 მუხლი წარიმართოს გადაწყდეს სუბიექტური დამთავრდეს სუბიექტური ვერდიქტით. მეორე, მხოლოდ თბილისია ეს ერთი წელი შემდეგ შემოდის ქუთაისში და უკვე მოგვიანებით ემატება ორი მუხლი, ხო? ეს არის 111, 127, ეს განზრახკვლობა ძლიერი სულიერი აღლების გომარეობაში და გაუპატიურება. ესე ძალიან მწირე სეგმენტია იმბრალდების საქმეებისა, რომელიც სასამართლოს შედის. მოდით გავიხსენოთ, ასეთი ტიპის აი მოდიფიცირებული სისტემა საბჭოთა კავშირში იყო. სახალხო მსაჯულების სახით და მე როდესაც საადვოკატო პრაქტიკა მქონდა, მე მოვესწარი იმ პერიოდს, როდესაც მსაჯულები ისხდნენ უზენაეს სასამართლოში, მოსამართლის ტოლფასი ავტონომიით, უფლებამოსილებით, ანუ მსაჯულები ყავდა, მე მახსოვს მსაჯულების სასამართლო, სადაც მათ ქონდათ, ანუ რიგითი მოქალაქეები, რომლებთა უფლებამოსილება გათანაბრებული იყო მოსამართლის სტატუსთან. და გააუქმეს 2004 წელს საერთოდ გააუქმდა ყველა რგოლში, იმიტომ რომ ეს ხო ფიქცია, არ მუშაობდა. მხოლოდ მათ ქონდათ როლი მოსამართლის, რეალურად გადაწყვეტილებას ის ერთი ადამიანი იღებდა, ვინც იყო პროფესიონალი მოსამართლე და ეს ორი იყო, გახსოვთ თქვენ ესეთი გამოთქმაც იყო, არ მიყვარს ეს გამოთქმა, მაგრამ იყო ეს გამოთქმა მკვდარზე გვირგვინს ეძახდნენ ამ საჯულებს. მე ძალიან არ მინდა რომ ბევრი გვირგვინი და ეს 12 გვირგვინი გაჩდეს ახალი სისტემის შემოღებით ქართულ სასამართლოში, მაგრამ არგუმენტები, რომლითაც ჩვენ ხემძღვანლობდა ვამბობთ, რომ გადაჭარბებული ემოლოდინების შექმნა, რომ ხვალ თითოეული მოქალაქე მიიღებს მარცხაჯულების განხორციელებაში მონაწილეობას, ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. რატოა წარმოუდგენელი, ფაქტობრივად? ჯერ ერთ საერთ იცით რატომ? აი ჯერ იმ არგუმენტების გათვალისწინებით, რაც უკვე გითხარით, იმიტომ რომ ძალიან ვიწრო სეგმენტს ეხება ეს ერთი. მეორე, რა არის მთავარი პრობლემა? ნაფიც მსაჯულების არარსებობა და ამიტომ არ არის დღეს სასამართლო დამოუკიდებელი. მთავარი პრობლემა ესაა, რომ პოლიტიკური ნება არ არის და ხელისუფლებას და ამ რეჟიმს უნდა მუდმივად ყავდეს მარწუხებში სასამართლო სისტემა. ანუ მოსამართლე არ უნდა მიუშვას ის კანონთან და სამართლიანობასთან, რომ მოქალაქე რომელიც მიდის სასამართლოში და ეძებს სამართალს, ვერ პოულობს, იმიტომ რომ მოსამართლე არის პოლიტიკური ნები დატვირთული, დავალდებულებული და ის ვერ არის დამოუკიდებელი. ეს სისტემა რა სულს მოსამართლეს, მოსამართლესაც შეეხება, ანუ თუ კი მარწუხებში ყავს ხელისუფლებას ეს მოსამართლე, ეხლა 12 ადამიანის მარწუხში მოქცევა არ იქნება ძალიან რთული. აქედან გამომდინარე, უფრო მეტად თავისუფალი არ იქნება ამ შემთხვევაში სისტემა, რომელიც მიიღებს. მოდი დაი ამოვიდეთ იქედან, რომ ეს არ იქნება განგრძობილი მთლიანად მთელ საქმეებზე. ანუ მართლაც ესე ძალიან ვიწრო სეგმენტია. მეორე ის, რომ ეს არის ძალიან, მოდი შევხედოთ, როგორი სამართლებრივი კულტურა გვაქვს. ეს ყველგან ითვლება, რომ არის ძალიან ძვირადღირებული პროექტი. იმ ქვეყნებშიც კი, სადაც სასამართლო ხელისუფლებისადმი უკაცრავად არ არის ეს დამოკიდებულება, როგორც კუბლაშვილის სასამართლოსადმი. ეხა ამერიკაში ვერან ვერტყოს, მე პირადად 6 შტატში მაქვს ნანახი, როგორ მუშაობს ნაფიც მსაჯულთა სასამართლო. მე თვითონ ვესწრებოდი ამ პროცესებს. იქ ისედაც ჯერათ სასამართლოს დამოუკიდებლობის, მაგრამ დამატებითი სეგმენტი შემოდის, როდესაც მოსახლეობის რაღაცა გარკვეული ჯგუფი იღებს მონაწილეობას. იქ სხვა პრინციპია, სხვათა შორის თია, იქ 6 თვეზე მეტი ვადით თავისუფლების აღკვეთას სოციალითვალისტებს ყველა საქმეზე ნება დართულია. ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი, ის მაგალითად არის სხვა სისტემა რუსეთში და ესპანეთში, როცა მოგვიანებით შემოვიდა ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი და უფრო მეტი სეგმენტია შესული კატეგორიისა საქმეებისა, რომელსაც იხილავს ნაფიც მსაჯულთა სასამართლო. მაგრამ ეს რა ჩვენ გვაქვს, რომ მე სხვადასხვა სამდენიმე მუხზე მაგალითისთვის გეტყვით, კრიტიკას ვერ უძლებს, იმდენად
არ არის საერთოდ ჩამოყალიბებული ნორმები, ნაფიც მსაჯულები როგორ იღებენ გადაწყვეტილებას, მაგრამ თავარი რაც უხილი, რაც არის თავარი არგუმენტი ჩემი, რომ ამ პოლიტიკურ ზეწოლას და მარწმუნებს ვერ გააშვებინებს ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი ხელისუფლებას ხელიდან. ეს არის თავი. გიორგის მოუსმინოთ მაშინ. გიორგი საუბრობდა იმაზე, რომ ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის შემოღება უფრო მეტ სანდოობა შეძენს სასამართლოს. კონტრარგუმენტი მოუსმინეთ კაპიტონიაკასგან ამ შემთხვევაში, რომ ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი უშლიდა თუ არა ხელს იმას, რომ სასამართლოს მიმართ ნდობა ყოფილიყო, ან უფრო თავისუფალი ყოფილიყო სასამართლო. ერთ-ერთ მოჭკვიან ადამიანმა, თომას ჯეფერსონმა, ნაფიც მსაჯულთა სისტემას უწოდა კედელი სახელმწიფოსა და ადამიანის თავისუფლებას შორის. თქვენ როდესაც ლაპარაკობთ ზეწოლაზე, ერთ მოსამართლეზე, რომელსაც აქვს კარიერული ინტერესი დარჩეს იქ მოსამართლედ გარკვეული წლების განმავლობაში და ამ სისტემას ადარებთ ადამიანს, რომელიც იქ მისულია წელიწადში ერთხელ ერთადერთი საქმის გადასაწყვეტად შემთხვევითი შერჩევის წესით. ძალიან დიდ ალბათობაზე ვლაპარაკობთ, რომ სახელმწიფოს ძალიან გაუჭირდება მასზე კონტროლის განხორციელება ზუსტად იმ 14-20 დღის ვადაში, რომელიც მას აქვს პროცესის დაწყებამდე. ასე რომ ტექნიკურად, ხო, ჩვენ ვლაპარაკობთ ძალიან მაღალ ალბათობაზე, რომ ეს ადამიანი იყოს დამოუკიდებელი და თქვენ ახსენეთ მხოლოდ სახელმწიფო, მაგრამ სახელმწიფო არ არის ერთადერთი მტერი ნაფიც მსაჯულების, შეიძლება იყოს ორგანიზებული დანაშაული, როგორც ეს ხდებოდა ბევრ ქვეყანაში, სადაც ცდილობდა მაფია თქვა ზეწოლას და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის ანომალია, ეს არის გამონაკლის შემთხვევები, რომელიც ხდება, ნუ ხდება, ყველაფერი ხდება, მაგრამ დიდ პრაქტიკა, ზოგადი პრაქტიკა მიუთითებს სულ სხვას, რომ გადაწყვეტილებები ამ პროცესში გაცილებით უფრო მეტი ინდობით სარგებლობს, მათ შორის იმ ადამიანისგანაც, ვისაც ეს გავრცელდა. ეხლა რაც შეეხება, ესე იგი ძალიან ბევრი თემა იყო ნახსენები. დაწყებული ხარჯები, დამთავრებული ეს კანონი, როგორ ამოქმედება და ასე შემდეგ. მე მახსოვს კალბატონიეკა 2001 წლიდან მონაწილეობდა ახალი სისხლის სამართლის პროცესის პროექტის შედგენაში, შემუშავებაში. ეს პროცესი გაგრძელდა, გაგრძელდა. მაშინ ნაფიც მსაჯულები იყო გათვალისწინებული და ერთ-ერთი თემა მთავარი განხილვის იყო ის, როგორ ამოქმედეს ეს ინსტიტუტი, ამოქმედეს სწრაფად და ყველაფერზე თუ დროულად და ეტაპობრივად. ეტაპობრივ გადაწყვეტილებას მაშინ ყველამ დაუჭირა მხარი, მე მახსოვს, რომ თქვენც ამას უჭერდით მხარს, ერთი მარტო პრაგმატული მიზეზის გამო, ხო? არჩევნები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ ბოლო 20 წლის განმავლობაში, დღესაც კი ძალიან ბევრმა არ იცის სწორად როგორ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, სადრა შემოხაზოს, როგორ ჩააგდოს და ასე შემდეგ. მithumetes ესეთი სისტემის შემოტანა სწრაფად შესაძლოა იყოს დაკავშირებული ძალიან ბევრ გაუგებრობასთან. ამიტომ მიღებული იქნა პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ ზღიად გაცხადდა, რომ მოდით დავიწყოთ სისტემასთან მუშაობა და თქვენ სწორად აღნიშნეთ, საქმეები, რომელსაც ეს თავიდან შეეხება, არის ძალიან მცირე, ყველა სხვა საქმესთან შედარებით. მოდი პირდაპირ. კი, ბატონო, გინდათ მეორე და მესამე რომ იყოს, მცირე იქნება და ეს არის პირდაპირ ღიად გაცხადებული პოლიტიკური გადაწყვეტილება ამ თემაზე, რომ მოდით თავიდან არ გადავტვირთოთ სისტემა, ნელ-ნელა საზოგადოებამ დაინახოს რა წესებია, როგორ მუშაობს, როგორი ვალდებულება რეალურად ეს მათ ცხოვრებაში რას შეცვლის და ნელ-ნელა დაემატოს ამას მათ შორის და იდეაში ყოველთვის იყო და დარწმუნებული ვარ, შევაკიდეთ სამოქალაქო საქმეებზე ამის გავრცელება. ეს არის კერძო დავები ადამიანებს შორის, ხო, ამ სისტემის გავრცელება. რაც შეეხება ხარჯს, კეთახმებით ხარჯიანია ეს სისტემა, უფრო მეტად ხარჯიანი ვიდრე ის, რომელიც დღეს გვაქვს, თუმცა ნუ განვიხილოთ ამ სისტემას კიდევ ერთხელ, ამოგდებულად ყველაფერი სხვა მოცემულობიდან, რაც ჩვენ გვაქვს კონკრეტულად ეს სამართლის პროცესში, ხო, იგივე საპროცესო გარიგება, რომელიც ამცირებს პროცესის ხანგრძლივობას და ძალიან ბევრ საქმეზე ის ხარჯებს ამცირებს და მესამე ეს არის შესაძლებლობა მხარის აირჩიოს ნაფიც მსაჯულთა სამართლო, როგორც ეს არის მისი უფლება. ასე რომ კი, ხარჯიანი არის, მაგრამ მეორეს თუ უღირს თუ არა ეს ხარჯი ჩვენ საზოგადოებას, ჩემი აზრით გვიღირს, თუ ეს ყველაფერი დაკავშირებულია სამართლიანობასთან. კი ბატონო, კაპიტონეკა, აუცილებლად ვისაუბრებთ, უღირს თუ არა ჩვენ საზოგადოებას ამ ხარჯის გაღება და კიდევ სხვა არგუმენტები, რომლებიც გაგაჩნიათ, ოღონდ რეკლამის შემდეგ გადაცემაში რეკლამისტურა ჩვენ დაუბრუნდება დაბალოდეთ.